ბანკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ ბორჯომილიკანის ყოფილი სამთავრობო რეზიდენცია ეწოდებული რომანოვების სასახლე სამართავად საპარტნიორო ფონდს გადასცა. ამის შესახებ ბიზნეს კონტაქტს ეკონომიკის მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა განუცხადა. ინფორმაციას ადასტურებს საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორიც და აღნიშნავს, რომ უახლოეს მომავალში დაიწყება აღნიშნული სასახლის რეაბილიტაცია. მასში განხორციელდება ინვესტიციები და სავარაუდოდ კულტურული ძეგლი მუზეუმის სახით ამოქმედდება. Იყო ძალიან სწორი გადაწყვეტილება და ჩვენთვის ესაა დიდი პატივი და ძალიან დიდი ვალდებულება, რომ ჩვენ მაქსიმალურად ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეგრეთ წოდებული რომანოვების სასახლე ეს იყოს მუზეუმი. მე იქ იყო სხვა ადრე რაღაც დარგული სურვილები იმის, რომ გაეკეთებინათ VIP სასტუმრო თავისი და ორი საძინებელი სხვა ნომრით და ასე შემდეგ, რადგან მე კატეგორიული წინამდები ვარ შემახებული, ისეთი უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ მუზეუმი. იქ შეიძლება მხოლოდ განსაკუთრებული მიღებები ჩატარდეს სამთავრობო დონეზე და სწორედ იმისთვის, რომ გაკეთდეს მისი რეაბილიტაცია, აღდგეს ის ამოქმედეს როგორც მუზეუმი, ახლა რა თქმა უნდა სახელმწიფო მუზეუმის ხელმძღვანელობასთან ერთად და მათი თქვა დაგეგმარებით, აი ამას ყველაფერს ორგანიზებას გააკეთებს საპარტნიორო ფონდი.